Incidenti sopel Varhanshi, Bidzina Kujabidzis, Mosakhlobastan, Shekhvadrisas, Soplis, Rtsmunebulma Mas Sitqveri Sheuratsqoba Miaghena. Koalitsiis majoritarobis kandidati Pakts politikur sakmerobashi khelsheshla dapasebs. Adigenis munitsipalitetis sopel Varhanshi koalitsia Kartuli Otsnebis majoritar deputatobis kandidatma mosakhlobis problemebi moismina. მე ვთქარი ეს მაწუხაზურო ეგე კანაო რო არის კანაო ვერ გასუფთავ მე ვთქარი ეს რო კანაო რო გასუფთავ და ჩემანდი წალი არ წამოვა ეს ხმა იყო მე რავი რატო მაგინა შენაო რატო ვთქარი ამათავრო ეს კანაო გასუფთავო მე ვაფრთხილებთ არი ამ შვილიძეს მსგავსი ფაქტი განმეორდება მთელი საელჩოები გაიგებენ მთელი საერთაშორისო ორგანიზაციები გაიგებენ რომლებსაც დამგვირებლის სადამგვირებლო მისიით არიან ჩამოსული და მას მოუწევს პასუხისგება სასამართლოს წინაშე იმიტომ რომ ეს არის კლასიკური ფორმა პოლიტიკური საქმიანობის ხელშეშლის და საარჩევნო კამპანიაში უხეში ჩარევისა და ამ კამპანიის წარმართვაში ხელშეშლისა